Կարդենախշի ցենտրալური գզիդան մշորებით მთის ერთ კალთაზე სამი უძველესი ტაძარი დგას. წმინდა ნიკოლოზის, წმინდა საბასა და წმინდა ბარბარეს ტაძრიდან ყველაზე ადრეული მე-6 საუკუნის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესია. ადრე ამ ადგილას მამათა სამონასტრო კომპლექსი ყოფილა. ახლა კი მხოლოდ წირვალოცვა აღესრულება მთავარ საბაწმინდის ტაძარში, რომელიც მე-13 საუკუნეში ბერთა სიმრავლის გამო აუგიათ. უფრო დაწვრილებით სამონასტრო კომპლექსზე, წმინდა საბას პალესტინურ ღვაწლსა და ტაძრის აშენების სავარაუდო ვერსიაზე მამა ამირანი გვესაუბრა. ისტორიულად ვიცით, წყაროები გვეუბნება, რომ იქ ქართველადაც კი აძლევდა წმინდა საბა უფლებას ეწირათ და ემსახურათ ზოგიერთ ნაწილში ლიტურგიისა. ჰყავდა ძალიან ბევრი ქართველები მოწაფეები პალესტინაში, ვისაუბროთ წმინდა საბას ლავრაში, სადაც თვითონ მოღვაწეობდა. მისი მოწაფეები ასე თვლით, რომ წამოვიდნენ წმინდა საბას გარდაცვალების შემდგომ და აქ დაარსეს მე-6 საუკუნის ბოლოს. მონასტერი, როგორც მონასტერი გაუქმდა ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში, 1903 წელს, როგორც გადმოცემით ვიცით, წავიდა ბოლობერი ამ მონასტრიდან. ტაძარში დაბრძანებულია წმინდა საბას უხრწნელი სხეულის ფოტოსურათი. როგორც ცნობილია, პალესტინაში, სადაც მისი საფლავია, წმინდანს ფეხსაცმელი უცდება და დროთა განმავლობაში უცვლიან, რადგან ის ყველა მვედრებელთან მიდის და განსასწენის დროს ეხმარება. Ბევრი ყოფილა შემთხვევა, მოსულა ადამიანი, შევედრებია წმინდა საბასღაც და შვილიერება ყოფილა განკურნებები. ბოლოს მამა უსთხოვეთ, რაიმე სასწაული გაეხსენებინა ტაძართან დაკავშირებით, რაზეც შემდეგი პასუხი მივიღეთ. არ მიყვარს სასწაულები ცხოვრება, რადგან თვითონ ჩვენი ცხოვრება არის სასწაული. გაიხედეთ და სასწაული თქვენს თვალწინ აღესრულება. მამაო, დრო და ძალა არ დაიშურა ჩვენთვის და ადამიანებისათვის ღვთის სიტყვის გადასაცემად. დაგულოცა და დამშვიდობებისას შეგვახსენა, რომ ღვთის სახლი ყოველთვის ღიაა და საბაწმინდის, წმინდა ნიკოლოზისა და წმინდა ბარბარეს მადლი ყველა იქ მისულს შეეწევა.